ჩვენ წინ კიდევ ბევრი დიდი თუ პატარა შეკრება გვილის და საბოლოოდ მთელ ქვეყანას ერთ მუშტად შევკრავთ თავისუფალი არჩევნების მისაღებად. საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება იქმნება როგორც საზოგადოების გამაერთიანებელი ძალა, რათა რეალური გახდეს საზოგადოების კონტროლი და გავლენა სახელმწიფოს პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური განვითარების პროცესებზე. ძლიერმა მაღალი პასუხისმგებლობის მქონე საზოგადოებამ უნდა განსაზღვროს ქვეყნის ბედი და მომავალი. მოძრაობა შექმნის რეგიონალურ სტრუქტურებს, რომელთა მთავარი დანიშნულება იქნება სამართლიანი საარჩევნო გარემოს კონსოლიდაცია დამკვიდრებისათვის საზოგადოებისა და პოლიტიკური ძალების კონსოლიდაცია.